Batumi საკრებულოს თავმჯდომარე ირაკლი ჩავლეიშვილი და მერის მოვალეობის შემსრულებელი გია ერმაკოვი დღეს დიდი ბრიტანეთის საელჩოს სამხედრო ატაშეს და ომში გარდაცვლილთა საფლავების თანამეგობრობის კომისიის გენერალურ დირექტორს შეხვდნენ. Შეხვედრაზე ფერიის სასაფლაოზე დაკრძალული ინგლისელი, ჯარისკაცების საფლავების მოწესრიგებისა და თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი მემორიალური დაფის განთავსების შესახებ ისაუბრეს. Ბათუმში სულ 65 ინგლისელი ჯარისკაცის საფლავია, საფლავების რეაბილიტაციას ბათუმის მერია და ინგლისის საელჩო ერთობლივად განა ხორციელებს. ვიზიტის ფარგლებში სტუმრებმა ბარბარეს ეკლესიასთან მდებარე სკვერიც მოინახულეს, რომელსაც რამდენიმე თვის წინ საკრებულომ ლონდონის სკვერის სახელი მიანიჭა. პირველ და მეორე მსოფლიო ომში დაღუპულთა საფლავები 53 ქვეყანაში არსებობს, მათ შორისაა საქართველო. სამწუხაროდ ბათუმში საფლავების შესაბამისად არ არის მოვლილი. ჩვენ შევისწავლით ადგილს და იქ მსოფლიო სტანდარტების შესაბამის მემორიალს აღმართავთ. მე ორი წლის განმავლობაში ინტენსიური მიმოწერა მქონდა ინგლისის საელჩოსთან, დავადგინე ამ სასაფლაოს ადგილი და გვარებიც მოვიპოვეთ. ეხლა გადავედ ახალ ფაზაში, როდესაც ჩამოვიდა ამ მემორიალის გენერალური დირექტორი და მოლაპარაკებები გვაქვს, როგორ უკავოთ მათ სახელი. ჩვენთვისაც საინტერესოა, იმიტომ რომ ესეც ჩვენი ისტორიის ნაწილი არის.